Prigojinis istoriis mimdinareobas. Ucrainis mtavroba raime iseti gansakutrebuli entuziazmit ar gamokhmaurebia me tkuens gismendit tkuens sva liderebsats, tumtsa rusuli rejimis diagnozistvis es sheumdgari bunti mai mnishvnelovani daskvnebis gaketebis sashvelebas izleva. Mouvlenebis rogor ganvitarebas elit tavad rusetshi, ai ekhla zustad rusetze saobrobdi tkuen da ramdenad ikneba is kavshirshi frontze ucrainelebis tsinsulis dinamikastan. Pirvel rikshi zarumatebeli ambohi prigojinisa igo machvenebeli ashkarat nateli sakitkhebisa romelzets saubrobdit am ambohis tsin ruseti shinaganat aris zalyan susti kveqana rusets ar gaachnia zalismieri vertikali romelsats sheudzlia tsina qudges shida saprotesto mokmedebebs rusuli zalovnebi romlebis mushaoben shida bazarze rusetshi mat sheudzlia datgnon kholot dautsveli khalkhis tsalki agebuli tsina amdegoba bavshebis khalebis mokhutsebulebis meore shemadgenili rusets ar gaachnia lieri lideri puteli ძალიან susti pshishara lideria თქვენ ნახეთ მისი მოქმედების მისი მოქმედება იგი უბრალოდ გაიქცა და მან დაამტკიცა რომ მეფე შიშველია და იგი არ არის რეალური ლიდერი მესამე შემადგენელი ჩვენ ნახეთ სრული არ ყოფნა შიდა ელიტური კონსულსესი ელიტა იყო დაბნეული არ იყო მზად იმისთვის რაც დაინახა და შესაბამისად ეს ელიტა არ გახლავთ ძლიერი მეოთხე რაც ვიხილეთ ეს არის აბსოლუტური ტური არ ყოფნა სისტემისა ელექტორალური მხარდაჭერისა პუტინის სადმი არავინ არაპირებდა პუტინის მხარდაჭერას და მისი ელიტის მხარდაჭერას არავინ არ ეწინააღმდეგოდა ვაგნერს მიესალმებოდნენ რუსეთში გადატრიალების ცდელობას ჩვენ უნდა გავიგოთ ერთი მარტივი რამ რუსეთი არის სუსტი ხელის სუსტი სახელმწიფო ნებისმიერ მომენტში რუსეთში ჩამოქცევის შიდა პროტესტების პროცესები შეიძლება დაიწყოს და ეს ნიშნავს რომ რუსეთი განიცდის დამარცხებას ტაქტიკურ დამარცხებას ფრონტის ხაზზე და ჩვენ ნახავთ სრულ მასშტაბიან ბუნტებს სრულ მასშტაბიან ნგრევას რუსეთის შიგნით იმიტომ დაუბრუნდეთ პუტინ პრიგოჟინის ამბოხს რომელმაც გვანახა რომ რუსეთში არ არის ძლიერი ხელისუფლება და საქართველოს ხელისუფლება შესომაშია როდესაც რომელიც ვლის რომ ელიტა რომელიც რუსეთს მართავს დიდი ხანი დარჩება არადა მისი ხელისუფლება ფლებაში ყოფნის ვადა ძალიან მოკლეა. Რაც ხედავთ ფრონტის ხაზზე რაც ხდება მე დიდი ოპტიმიზმით უყურებ ამას, იმიტომ რომ ხედავ მზარდ ოპერაციებს უკრაინული ძალების, დიახეს არ გახლავს სწრაფი პროცესი და საოცარი იქნებოდა. იმ სიგრძის ფრონტის ხაზის სიგრძის და რუსეთის მოცულობისა 350,000 ადამიანის და იარაღის მოცულობისა, რომელიც რუსეთმა იქ შეაგროვა, აი ამ პრობლემის მოგვარება 60 დღეში შეიძლებოდა მოგვარებულიყო. ეხლა მიდის ფორმირების ფაზა, რომელიც საშუალება სიძლევა შევახციოთ პირველ ეშელონში რუსეთის თავდაცვის ხაზებისა და შემდეგ ხელის ჩაჭიდებით აი ეშელონებისადმი წინ წასვლა და რასაც აკეთებს უკრაინა, როდესაც წინ მიეწევს კილომეტრით, კილომეტრ ნახევრით, მეორე არის შეგროვების ეგრეთ წოდებული ოპერაციები, როდესაც წნეხი ნელ-ნელა იზრდება პირველ მეორე ეშელონზე რუსეთის თავდაცვის ხაზებისა. მესამე რასაც ხადო, ეს არის ზურგის უზრუნველყოფის განადგურება რუსული ჯარების მთელ ფრონტის ხაზზე და საჭიროა გაწყდეს ლოგისტიკა, რეზერვების მიწოდება, დამატებითი რესურსების მიტანა წინა თავდაცვის ხაზებისადმი ხაზებისთვის რუსული ჯარისა. ჩვენ ამას ვაკეთებთ და ჩვენ ამას გავაგრძელებთ, მაგრამ ჩვენ ვხედავთ აბსოლუტურ დემორალიზაციას, აშკარა დემორალიზაციას რუსულ დანაყოფებში, იმიტომ რომ აბსოლუტურად ბზოლისუნარიანმა დანაყოფმა ვაგნერმა ანახა დაუმორჩილებლობა. ეხლა მობილიზებულები იბრძვიან, ბევრნი არიან ჩვენთვის ჩვენ გაგვიძნელდება რაღაც პერიოდი, უნდა გავანადგუროთ ძალიან სერიოზული მოცულობა რესურსების და ჩვენ ამას გავაკეთებ და მე ამას ოპტიმისტურად უყურებ, ამას კიდევ ერთხელ ხასუსვა.